ყველაფერი, რასაც ამ რეპორტაჟში ნახავთ, შემოწირულობითაა გაკეთებული. შატო შაპიტო, პატარა სიტყვად შეთანხმება, რომელიც თავის თავში მასშტაბურ იდეას მოიცავს. ყველაფერი კი ივან მიტინმა დაიწყო, ადამიანი, რომელიც რუსეთიდან პუტინიზაციას გაექცა. ისრაელის მოქალაქე გახდა და თავისუფლების პარადიგმაში დანახულ სამყაროს ლაგოდეხში, სოფელ ფონაში ხატავს. ლაგოდეხში თავისუფლების გემო ბევრმა რუსმა იგემა. რუსმა კი არა, იაპონელმა, ინდოელმა და კიდევ 21 ქვეყნის წარმომადგენელმა. შატო შაპიტოს კონცეფცია უმარტივესია. ჰარმონია ბუნებასთან. არ ჭრი, არ ანადგურებ, უვლი და ცხოვრობ. კრემლის მრუდე პოლიტიკის დამარცხებაც კი შეიძლება ასე ნაბიჯ და ტყე-ტყე, რადგან ადამიანი, რომელიც თავისუფლების ფასს გაიგებს და twin სხვანაირად მომართავს, შეცვლა მოუნდება პუტინის შეცვლა. ყოველ შემთხვევაში ასეთი აზრი გაუჩნდათ დროების ჟურნალისტ თორნიკე კვერანჩხილაძეს და ოპერატორს არჩილ, როცა ლაგოდეხში ამ უცნაურ შატო შაპიტოს სტუმრობდნენ. თავისუფლება ტყეშია, თავისუფლება ლაგოდეხშია, ოლივერს თავისუფლება აცვია. მისი ცხოვრება ჩვეულებრივი არ არის, ის არაჩვეულებრივია. ეს სოფელი ფონა, ამ ადგილს წარსულში სოსიას წყაროს ეძახდნენ, ახლა კი შატო შაპიტო ჰქვია. ამ ლოკალური აბსურდის მიღმა გლობალური სიკეთე იმალება. აქ ადამიანები განსატვირთად, გადასატვირთად, დასაცლელად და შესავსებად ჩამოდიან. შატო შაპიტო იდეალური თუ არა, იდეალურთან მიახლოებული სამყაროს მინი მოდელია. თავარი ბუნება და ეკოლოგიაა. მერე სხვა დანარჩენი. Шато Шапито такой волшебный лес, куда შატო შაპიტო ეს ჯადოსნური ტყეა, სადაც ნებისმიერ შეუძლია ჩამოსვლა და პროექტში მონაწილეობის მიღება. ვისაც როგორ მოსწონს, ვიღაცამ შეიძლება მხატვრული ნიჭი გამოიყენოს, ვიღაცამ ბოსტანში იმუშაოს, ან ყველასთვის საჭმელი გააკეთოს. ეს ასეთი ადგილია, ექსპრესიის და თვითრეალიზების სივრცეა. რისი მოსინჯვაც დიდი ხანია გინდოდა, მაგრამ გეშინოდა. ან უბრალოდ ამის კეთება არ გინდოდა კომერციულ პარადიგმაში. აქ შეგიძლია ჩამოხვიდე და გაიხსნა. საქართველოს ყოველთვის მომწონდა, ჯერ კიდევ ფოტოებით ბავშვობიდან. მერე ჩამოდიოდი დასასვენებლად და ყოველთვის სულ უფრო და უფრო მომწონდა. ყველა ის ადამიანი, რომელიც ჩემს პროექტში მონაწილეობს, გიждდება საქართველოზე. ხშირად ჩამოდიან საქართველოში დასასვენებლად. ჩემთვის ეს არის შესაძლებლობა რუსეთიდან წამოსულმა აქ გააკეთო რაღაც. იმ აუდიტორიისთვის, რომელიც მყავს, პლუს დასავლეთის აუდიტორიისთვის, რომელიც აქ სულ უფრო და უფრო მეტია. შატო შაპიტოში დროების სტუმრობისას ტერიტორიაზე 18 ადამიანი დაგხვდა. თითოეული მათგანი მოხალისია. დღის განმავლობაში ყველა რაღაცას აკეთებს. ზოგი ტერიტორიას ასუფთავებს, ან ხატავს, ან უბრალოდ სურათის ჩარჩოს აკეთებს. შატო შაპიტოში ჩარჩო შეგიძლია ნებისმიერ ადგილას ჩამოკიდო. აქ ყველაფერი ბუნებრივი არტი და ხელოვნებაა. Меня сюда позвала Ира. აქ ჩემმა მეგობარმა ირამ დამპატიჟა. ის რაღაც დროით ჩემთვის მოსკოვიდან გაქრა. შემდეგ ინსტაგრამით გავიგე, რომ საქართველოშია. მოვიკითხე. ირამ მითხრა, რომ შატო შაპიტოს აშენებდნენ. უთხარი რისი გაკეთება შემეძლო. ის რომ მშენებელი ვარ. და აი უკვე ნახევარი წელია აქ ვარ. გოგოები მეურნეობაში მუშაობენ, ბიჭები სახლებს ვაშენებთ. სხვადასხვა კონსტრუქციით, მაგალითად, ტომრებისგან ვაპირებთ საცხოვრებლის გაკეთებას. მერსედესი, ელექტრონული მუსიკა და სიზუსტე, რომლითაც ხის ფირფიტები იჭრება, მარტივად მიგახვედრებთ, რომელი ქვეყანაა დაბანაკებული შატო შაპიტოს ტერიტორიაზე. ფაქტობრივად, ლაგოდეხში მსოფლიო პოლიტიკური რუკა დაიხატა. გერმანელი წყვილის მეზობლები ფრანგები არიან. თითოეული მათგანი კორონამ ჩაკეტა საქართველოში. მაგრამ ჩაკეტვაც არის და ჩაკეტვაც. უნდა გაგიმართლოს, რომ პირდაპირ შატო შაპიტოში და პირდაპირ ეკო-სამოთხეში ამოხო თავი. I'm from Germany, from Berlin. მე გერმანიიდან ვარ, ბერლინიდან. ამ მანქანით ჩამოვედით სამოგზაუროდ. უნდა გვემოგზაურა ირანში და სხვა ადგილებში, მაგრამ კორონას გამო საქართველოში დარჩენა გადავწყვეტეთ. შესანიშნავი ადგილია დასარჩენად. შემთხვევით შევხვდით შატო შაპიტოს დამფუძნებელ ივანს. ის კაფეში გამოგველაპარაკა და შატო შაპიტოს ფოტოები გვაჩვენა და ჩვენც გადავწყვეტეთ ამ ადამიანების ნახვა. ჩვენ აქ ვართ და ეს სწორი გადაწყვეტილება იყო. ამ ზაფხულს საქართველოში გავატარებთ და დავტკბებით შესანიშნავი ამინდით და გარემოში. კორონას პირობებში სრული თავისუფლება არ არსებობს, მაგრამ აქ ჩამოსვლა სწორი გადაწყვეტილება იყო, რადგან აქ შეგვიძლია გარეთ ვიყოთ სუფთა ჰაერზე და არა თბილისში, სადმე, ბინაში. ჩვენი მეზობლების მსგავსად კორონას გამო ჩავრჩით. ძალიან ლამაზ და მშვიდ ადგილზე მოვხდით. დიდ სიამოვნებას ვიღებთ.
ძალიან გაგვიმართლა რომ ამ ხალხს შევხვდით, ბევრი რამ ვისწავლეთ, მუშაობთ მეურნეობაში, ბევრ სხვა რამეს ვაკეთებთ. ეს ძალიან კარგია. ყველაფერი რაც ალექსანდრას ტილოზე გადააქვს, შატო შაპიტოს ყოველდღიურობაა. ის ივანთან და ოლივერთან ერთად უკვე თითქმის 1 წელია კახელია, ოღონდ რუსია და ისრაელის მოქალაქე. Мне кажется, что идеалист. ივანი ავანტურისტია და მე მგონია იდეალისტი. მას თავისი წარმოდგენა აქვს, როგორ შეიძლება სამყარო უკეთესი გახადოს. აქვს წარმოდგენები იდეალებზე, სამართლიანობაზე. ის ყველა პროექტით ცდილობს ამ იდეალებისთვის რაღაც გააკეთოს და ადამიანებისთვის საინტერესო სივრცეებს ქმნის, შატო შაპიტოს მსგავსად, სადაც მათ შეუძლიათ უკეთესები გახდნენ, ან რაღაც ახალი ისწავლონ და გაიგონ. პროექტი რაღაც ერთიანი თეატრალური წარმოდგენაა. ასე იყო თავიდანვე დაგეგმილი. ახლა უფრო მეტად ეკოლოგიის მიმართულებით წავედით, რადგან გარემოება შეიცვალა და ეს ძალიან კარგია. სრულიად პლანეტა გვეუბნება. ჰეი ხალხო, თქვენ რაღაც ძალიან სწრაფად მაფუჭებთ და დახმარება მჭირდება. Портите. მესაჭე გივი გაფრინდაშვილია, კახელი კაცი, რომელსაც გერმანელები, ფრანგები და რუსები შატო შაპიტოს ერთ-ერთ მეურნეობაში მიჰყავს და მოჰყავს. ყველაფერი რაც ამ ბაღში მოდის, უსასუქო და ნატურალურია. ცოტა უცნაური სანახავია მუხლმოყრილი ევროპელები და რუსები კახეთში ქართულ მიწასთან ერთად როგორ მუშაობენ. წინა მფლობელი ვისიც იყო ქართველი იყო და ისეთი სიბინძურე იყო აქ რომ ვერ წარმოედგენ. ამათმა გაასუფთავეს, გააწყრიალეს და ეხლა სუვარაობას ამათი გაკეთებული ჯობია ისევ იმას რაც იყო აქამდე. სიბინძურე იყო. ვერ გაივლიდი აგერ ბოთლების გროვა იდგა და პირამიდები იყო სარიელი ბოთლების და ცელოფნის და რაღაც უბედურების. ახალი წელი მაგალითად ამათთან გავატარე. ქართველი ვარ და ქართული ყველაფერი მიყვარს, მათ შორის სუფრაც, მაგრამ სულ დალევა ჩვენი გართობა როგორია, მიდი უნდა ჩაკუდე ღვინოში და აი ესენი ცოტა კრეატიულად, ცოტა საინტერესოდ გააკეთეს. ფაკელები დააკეთეს, რაღაც ძელი ცეცხლი გააკეთეს, რაღაცა. ნუ საინტერესო იყო. მავთულ ხვართებთან ერთად რუსული საუბარიც რომ ისმის, მაშინვე ოკუპაციის კოშმარი გახსენდება. ინსტინქტურად კალაშნიკოვ მომარჯვებული რუსი гახსენდება და არა რუსი თოხით და ბარით, რომელმაც სოსიას წყაროს ტერიტორიიდან 70 ტომარა ნაგავი გაიტანა. ჩვენი დაყრილი ნაგავი. Кажется, то, что называется Россией. მე მგონია რომ რაც იწოდება რუსეთად, როცა საუბრობენ ოკუპაციაზე, ეს არის ხელისუფლება. თუ მან მოახდინა საქართველოს 20%-ის ოკუპაცია, რუსეთის 100% აქვს ოკუპირებული. ადამიანთა ტვინები, ბიზნესები და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მიზეზი ჩემი აკოხნის სწორედ ეს არის. ესთეტიკა, კომუნიკაცია, რაც მოდის ტელევიზორებიდან, მე არ მომწონს. ამიტომ ვარ ისრაელის მოქალაქე. მაგრამ ყველა რუსი ასეთი არ არის. ბევრს ტვინი გამოურეცხეს. ან ზოგი არ აქცევს ყურადღებას, თითქოს მათთვის პრობლემა არ არსებობს. მე ვფიქრობ, აქ ვინც ჩამოდის, ასე თუ ისე თავისუფლებისთვის ჩამოდიან. შინაგანი ოკუპაციისგან თავის დასაღწევად. ამიტომ რაც უფრო მეტი მაგალითი იქნება თავისუფალი ცხოვრების, მით უფრო მეტად გრძნობენ ადამიანები ამ ღირებულებას და მით უფრო მეტად ჩნდება მოთხოვნა ხელისუფლების ცვლილების. ტერიტორიის დასუფთავებით, ხატვით, შენებით და მეურნეობაში მუშაობით დაღლილი ევროპელები და რუსები ერთი დიდი მაგიდის გარშემო ხდებიან. სადილობისას ხვალ გასაკეთებელ საქმეებს ალაგებენ, ან უბრალოდ ერთმანეთს უზიარებენ შთაბეჭდილებებს. შატო შაპიტო უკვე 23 ქვეყნის წარმომადგენელმა იხილა. თითოეული მათგანი მოხალისის სტატუსით იყო ჩამოსული. თუმცა თუ შემოწირულობები იქნება, მაშინ ხეებზე სახლები და ბილიკები მოეწყობა. შატო შაპიტო ტურისტებსაც მიიღებს. ჯერ კორონა უნდა დასრულდეს და ახალი ეკოსისტემის გააზრებული სიყვარულის ვირუსი უნდა მოედოს სამყაროს.